Kamar ჯობ მეგობრებო, მე ვარ სოფი, თქვენ ხართ ჩემს YouTube-ის სახლზე და დღევანდელ ვიდეოში მე გაგიზიარებთ ძალიან ბევრ სასაუბრო ფრაზას, რომელიც აუცილებლად გამოგადგებათ საუბრის დროს. თუ მოგეწონებათ ვიდეო, მოიწონოთ ის, გამოიწერეთ არხი, ჩვენ კიდევ ვიწყოთ. Da პირველი ფრაზა არის I'd better get on my horse, წასასვლელი ვარ დროა წავიდე. ესაც ეკვივალენტი ფრაზის It's time to leave. Da შემდეგი ძალიან სახალისო და სასაცილო ფრაზა არის შესატყვისი ფრაზის good luck და ჟღერს როგორც break a leg. Break a leg, წარმატებები კარგ იღვალს გისურვებ. Break a leg and good luck. შემდეგი ძალიან კარგი ფრაზა არის bite your tongue. Bite your tongue, ჩუმად იყავი, გაჩუმდი. შემდეგი ფრაზა არის butt out, რაც ნიშნავს გადი აქედან და მიხედე შენ საქმეს. Butt out, გადი და მიხედე შენ საქმეს. Შემდეგი ძალიან კარგი ფრაზა არის beats me, რაც ნიშნავს I don't know, არ ვიცი. Beats me and I don't know, არ ვიცი. Კიდევ ერთი ძალიან კარგი სასაუბრო ფრაზა არის drop me a line. Drop me a line ნიშნავს მომწერე. Drop me a line, მომწერე. შემდეგი ძალიან სასაცილო ფრაზა არის go jump in a lake. Go jump in a lake ნიშნავს წადი და ნერვებს ნუმიშლი. Go jump in a lake, წადი და ნერვებს ნუმიშლი. Go and stop bothering me. კიდევ ერთი სასაუბრო ფრაზა არის as we speak, რაც ნიშნავს ამ მომენტში, საუბრის დროს, ამ წუთას, just now. კიდევ ერთი ძალიან საინტერესო ფრაზა არის cut the comedy. Სერიოზულად მოიქეცი, ნუ მასხრობ, სერიოზულად მოიქეცი. Cut the comedy, სერიოზულად მოიქეცი. კიდევ ერთი ძალიან საინტერესო ფრაზა არის don't even go there. Don't even go there. ამ თემას არც შეეხო. Don't even go there. Am temas arts sheho. Kido versi zelen sa intereso frazaris. Do get my drift. Do get my drift. Kasagebia rasat swambo. Esat shesat usi frazis. Do understand what I'm saying. Do get my drift. And do understand what I'm saying. Shemdegi frazis nishnos kartres gisurev. Have a good one. Rats alis frazis. Have a nice day. Shesat usi. Kido versi sa intereso fraza. Romlis kamo eneba shesat zebeletu etant mabitadamias. Avis. I can't argue with that. I can't argue with that. ეს არის იგივე, რაც I agree with that. მოცვანაირად, I can't argue with that. შემდეგი გამონათქვამი შეგვიძლია გამომიყენოთ იმ შემთხვევაში, თუ ყველაფერი, რაც იყო ნათქვამი ადრე, იყო ნათქვამი სერიოზულად და ჩვენ არ ვეხუმრებოდით ადამიანს. და ეს გამონათქვამი არის I don't mean maybe. I don't mean maybe. ანუ ყველაფერი, რაც იყო ნათქვამი აბსოლუტური სერიოზულობით. კიდევ ერთი გამონათქვამი არის I'm all ears, რაც ნიშნავს გისმე. კიდევ ორი ფრაზა არის beg it და beg your face, რაც ნიშნავს გაჩუმდი და წადი აქედან. Beg it and beg your face. შემდეგი ფრაზა არის I'm with you და ამ ფრაზის გამოყენება შეგვიძლია შემდეგი მნიშვნელობით. სრულიად გასაგებია, რასაც მეუბნები. I'm with you. სრულიად გასაგებია, რასაც მეუბნები. კიდევ ერთი საინტერესო გამონათქვამი არის in this day and age. In this day and age, რაც ნიშნავს ახლა, ამ ეპოქაში. შემდეგი ფრაზა it's on me ნიშნავს ჩემზეა და ამ ფრაზის გამოყენება შეგვიძლია, როდესაც მაგალითად პატიჟობთ ადამიანს რესტორანში ან კაფეში და ასე შემდეგ და ვთავაზობთ გადახდას. It's on me, ჩემზეა. შემდეგი ორი ფრაზა I've been there და been there done that ნიშნავს სრულიად გასაგებია, რასაც მეუბნები, იმიტომ რომ მეც გამოვცადე ეს ყველაფერი საკუთარ თავზე და მეც მაქვს მსგავსი გამოცდილება. I've been there and been there done that. შემდეგი ძალიან ლამაზი გამონათქვამი I won't tell a soul ნიშნავს არავის არ ვეტყვი. I won't tell a soul, არავის არ ვეტყვი. შემდეგი გამონათქვამი keep this to yourself ნიშნავს არავის არ უთხრა, არ გაუმხილო არავის შენი საიდუმლო. Keep this to yourself. კიდევ ერთი ძალიან საინტერესო გამონათქვამი არის keep your shirt on. Keep your shirt on ნიშნავს მოითმინე, დაელოდე. Keep your shirt on, მოითმინე, დაელოდე. Be patient, wait please. შემდეგი ძალიან საინტერესო გამონათქვამი არის no can do, რაც ნიშნავს ვერ გავაკეთებ ამას. I cannot do it. No can do, ვერ გავაკეთებ ამას. შემდეგი გამონათქვამი არის not in a thousand years, რაც ნიშნავს არა, არასდროს. No, never. Not in a thousand years. No, never. არასოდეს. შემდეგი საინტერესო გამონათქვამი არის okay by me, რაც ნიშნავს ჩემთვის სრულიად მისაღებია, მე აბსოლუტურად მაწყობს. That's fine with me. And okay by me. კიდევ ერთი ძალიან კარგი გამონათქვამი არის see if I care. See if I care. საერთოდ არ მაინტერესებს, არ მაღელვებს. Ano, I don't care about that. I don't care if you do it. See if I care. შემდეგი ფრაზა არის take my word for it.
რაც ნიშნავს trust me, ანუ დამიჯერე, არ მოგატყუებ, დამერწმუნე. Take my word for it. დამერწმუნე, დამიჯერე, არ მოგატყუებ. Კიდევ ერთი გამონათქვამი არის that's more like it, რაც ნიშნავს ეს უკეთესია. That's better. That's more like it. That's better. ანუ ეს უკეთესია. კიდევ ერთი საინტერესო გამონათქვამი არის that's the ticket. ეს არის ის, რაც მჭირდება. That's the ticket. That is required. Ანუ ეს არის ის, რაც მჭირდება. კიდევ ერთი ძალიან კარგი ფრაზა არის that's the way to go and wait to go. რაც ნიშნავს ასე გააგრძელე, ოჩა, ასე გააგრძელე. კიდევ ერთი ძალიან საინტერესო ფრაზა, რომელსაც ვიყენებ, როდესაც ძალიან კმაყოფილი ვარ რაღაცით, არის that's what I call და მე გაგრძელება. მაგალითად, that's what I call a holiday. აი ამას ქვია დასვენება. That's what I call a holiday. აი ამას ქვია დასვენება. კიდევ ერთი გამონათქვამი არის what a nerve. ძალიან უხეშია. What a nerve. ძალიან უხეშია. ძალიან საინტერესო შეკითხვა არის what is cooking? What's cooking? That's იგივე რაც what's happening. ანუ რა ხდება. კიდევ ერთი ძალიან კარგი გამონათქვამი შეკითხვა უფრო სწორედ არის what's eating you? What's eating you? რა გაწუხებს? What's eating you? ეს ფრაზა სხვანაირად შეგიძლიათ თქვათ what's bothering you and what's eating you? რა გაწუხებს? კიდევ ერთი საინტერესო შეკითხვა არის what's the catch? რა არის ამის უარყოფითი მხარეები? What are the disadvantages? შეგიძლიათ კითხოთ, მაგრამ სასაუბრო ფრაზა არის what's the catch? რა არის ამის უარყოფითი მხარეები? What's the catch and what are the disadvantages? კიდევ ერთი საინტერესო გამონათქვამი არის you ain't seen nothing yet. You ain't seen nothing yet. რაც ნიშნავს საუკეთესო კიდევ წინ გაქვს. თუ მოგეწონთ ეს ვიდეო, აუცილებლად მოიწონეთ ის, გამოიწერეთ არხი, ჩემი ინსტაგრამი და ტიკტოკი ასევე, იმიტომ რომ იქ იდება ძალიან ბევრი საინტერესო მასალა. ტიკტოკზე ძირითადად გამოქვეყნებულია სასაუბრო მასალა, თუმცა ზოგჯერ გრამატიკასაც პოსტავ, ხოლო ინსტაგრამზე პოსტავ როგორც ლექსიკას, ასევე გრამატიკას და ინსტაგრამის თორებში მოქვს ძალიან საინტერესო ქუიზები ლექსიკაზე და გრამატიკაზე. აუცილებლად გამოყავით სოციალურ ქსელებში, რომ არ გამოტოვოთ არაფერი. მე კიდევ მშვიდობებით, ძალიან ლამაზ დღეს გისურვებთ, დროებით.